ამბობენ, რომ იტალია მაგიითა აღსავსე. Რომ აღარაფერი ვთქვათ იტალიურ კულტურაზე, ისტორიაზე, ან თუნდაც სამზარეულოზე, ეს უკანასკნელი უხილავ ჯადოსნობას ყველა სფეროში აქსოვს. Მაგალითად, უდიდესი ტრადიციებითა აღსავსე იტალიური ავეჯის შექმნის ისტორიაც. Სწორედ ამიტომაა, რომ იტალიური ბრენდის ავეჯი მთელს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარულია. Როდესაც საკუთარ სახლს ოჯახურ კერად მოვიხსენიებთ, გასაგებია, რომ ეს უკანასკნელი გემოვნებით, კომფორტულად და ყველა მოთხოვნის გათვალისწინებით უნდა იყოს მოწყობილი. იტალიური ავეჯის ბრენდი ფლორენსი უკვე ქართველი მომხმარებლის სახლების გალამაზებაზე იზრუნებს. Მაღაზია აღმაშენებლის ხეივანზე გაიხსნა. Ავეჯი, რასაც მოხედავთ ჩვენ სალონში, ჩვენ შოურუმში, ჩამოდის ყველაფერი იტალიიდან. Ჩვენი პარტნიორები არიან ჩაკ ექსპორტი, რომლებსაც ესე იგი კონსორციუმი აქვთ, მაგათ შედის სადღაც 14-16 ქარხანა შედის, მაგათ კონსორციუმს დააკეთებენ. Модерსაც, კლასიკასაც, ბავშვისთვის აკეთებენ და ყველაფერს. Вы можете здесь приобрести любое. От одного стула приобрести до комплектации целой комнаты, гостиницы. Что вам только придет в голову, какая у вас будет фантазия. Компания Аведжис бизнеси 40 წელიწადზე მეტია ჩართულია. Მიუხედავად შთამბეჭდავი ფასებისა, ბრენდი მომხმარებელს საკუთარი სახლების კეთილმოწყობაში ეხმარება. Ნებისმიერ თქვენთანგანს კონკრეტული ნივთის შეძენა ცალკე შეუძლია, ასე რომ არაა საჭირო კოლოსალური თანხების გროვება იმისათვის, რომ თქვენი ოჯახური კერის მოწყობა იტალიური გემოვნებით დაიწყოთ. We are in this business more than 40 years, so of course we have some Georgian clients. But when we started this project together with Yuri, we really wanted to bring some Italian taste here. So we tried to create some atmosphere. Tu magazia Florence patarastan ertad ezvebit darzmunebuli iqavit rom saakhaltslot shekvetas bavshvis sadzinebel otakhse miigebt. Umaglesi kharisxis zghapruli aveji qvela pataras agaptovanebs. აი რა მოგწონს ყველაზე მეტად ამ ოთახში? ყველაზე მეტად მომწონს აი მაგიდა და სკამები და კარადა. თავარია ერთიოთ და მაღაზიის სტაფი თქვენი ბინის კეთილმოწყობაზე იზრუნებს. ნებისმიერი დიზაინერული გადაწყვეტილებაც უმალვე აგისრულდებათ, თანაც იმ გარანტიით, რომ ყველაზე მაღალ ხარისხიანი და გემოვნებიანი ავეჯით იტრაბახებთ.